არ შეიძლება ღვინო შევინახოთ პლასმასის ჭურჭელში, არ შეიძლება პლასმასის ჭურჭელი ვაკადროთ ღვინოს, არ შეიძლება აჯიკა, ტყემალი, ძმარი შევინახოთ პლასმასის ჭურჭელში, არ შეიძლება მომინანქრებული, ეგრეთ წოდებული დაზიანებული ემალირებული ჭურჭელი, როგორც საზოგადოებაში უწოდებენ, გამოვიყენოთ მას შემდეგ, რაც დაზიანების უბანი აღმოვაჩინეთ. არ არის მიზანშეწონილი მაღალტექნოლოგიური ყველა პროდუქტის გამოყენება, მით უფრო რომ მათ შესახებ თქვენ ჩემზე ხშირად კითხულობთ სოციალურ ქსელში სხვადასხვა ინფორმაციას. ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომელი პროდუქტი რასთან ურთიერთობაში, რომელ მასალასთან ურთიერთობაში ქმნის რისკს და მე რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ. მაგალითად, ხის ჯამი, მინის ჯამი და კერამიკის ჯამი, თიხის ჯამი. მოდით შევადაროთ ერთმანეთს რა განსხვავებაა მათ შორის. როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ პროდუქტებზე, რა თქმა უნდა, ძალიან სასარგებლოა ხის მასალა და ძალიან მნიშვნელოვანია მისი ბუნებრივი თვისებების გამოყენება, მათ შორის საგემოვნო თვალსაზრისით. მაგრამ ხორც პროდუქტებისათვის ხის ჭურჭლის გამოყენება ან ხის დაფის გამოყენება შეიძლება მაღალი რისკის შემცველი იყოს, რადგან ესა თუ ის გამომწვევი, ესა თუ ის მიკროორგანიზმი ან მიკრობი, როგორც უწოდებენ ხოლმე საზოგადოებაში, დარჩეს ამ მასალაში და ძალიან სერიოზული პრობლემა შექმნას ამ ჭურჭლის ხელმეორედ გამოყენების დროს. მაგალითად, მინის ჭურჭელი. მინის ჭურჭელი ძალიან ეფექტიანად გამოიყენება როგორც შესანახად, ასევე თერმული დამუშავებისთვისაც, მაგრამ შეგვიძლია ყველანაირი ცხიმი შევინახოთ, მაგალითად, ისეთ გამჭვირვალე ჭურჭელში, რომელიც ახლა მე ხელთ მაქვს. არა,